თბილისის საქალაქო სასამართლოში ქართული ოცნების წევრის კახი გალაძის წინააღმდეგ სახელმწიფო აუდიტის სამსახურის ადმინისტრაციულ სამართალდარღვევათა ოქმის განხილვა ორ საათზე მეტია მიმდინარეობს. სახელმწიფო აუდიტის სამსახურმა ბიძინა ივანიშვილსა და კახი გალაძეს საკუთარ ანგარიშებზე თანხის დაბრუნების წინადადებით 7 აგვისტოს მიმართა და თანხის დაბრუნება კვლავ საბანკო ანგარიშებზე მოითხოვა. მოთხოვნის ვადა გალაძეს გუშინ ივანიშვილს კი დღეს ამოეწურა. 2012 წლის განმავლობაში გაცხადებული პოლიტიკური და საარჩევნო მიზნების მქონე პირებმა ბიძინა ივანიშვილმა და კახი გალაძემ კუთვნილი საბანკო ანგარიშებიდან ნაღდი ფული სახით დანიშნულების მითითების გარეშე სოლიდური თანხები გაიტანეს. დასახელებულ პერიოდში ბიძინა ივანიშვილმა გაანაღდა 5,542,135 ლარი, ხოლო კახი გალაძემ 3,388,982 ლარი. ორივე ფიზიკურ პირს მიეცა წინადადება დანიშნულების გარეშე ნაღდი ფული სახით გატანილი სოლიდური თანხები დააბრუნონ საკუთარ პირად ანგარიშებზე, ნათქვამია აუდიტის სამსახურის მიერ გავრცელებულ განცხადებაში.